უგზაობა, უწყლობა, უმუშევრობა, სამედიცინო პუნქტის არარსებობა. Ეს ის ყოფითი პრობლემებია, რომლებიც ხონის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალბედისეულის მოსახლეებს აწუხებთ. ამ და სხვა მიზეზების გამო სოფელი თანდათან იცლება. ახალბედისეულში რამდენიმე წლის წინ 150 კომუნი ცხოვრობდა, დღეს 110 ოჯახია დარჩენილი. სახლების დიდი ნაწილი კი დაკეტილია. ადგილობრივები სოფლის დაცლის მიზეზებზე საუბრობენ. Ара гвакс гза гза ро кондес მეტი ადრე ჩამოვალთ რაიონში წავალთ მოვალთ მოდრაობა არა უმუშევრობა იცლება სოფელი ახალგაზრდობაო არჩერდება სოფელი სოფელი იცლება ისიც არის მიზეზი რომ ქალაქში გამოდის ზოგი რაღაცა ორი კაპიკისთვის ან საზღვარგარეთ გადიან ანიქ და მე ყველას ქალაქი უნდა და სოფელი იცლება ამით 98 წლის განმავლობაში გაკეთებული გზა არ ვინახავსა ახლა განსაკუთრებით გზა არ ვარ გავსოლდურად ხალხი დაიცალა, ხალხი არ არის კიდე და ყველაზე მეტი აუცილებელი არის გზა რო გაკეთდეს და ტრანსპორტით იაროსკენ და გინდა რაიონში წამოვა ის ნორმალურზე რო იქნებოდა უნდა სოფელში იქნება სოფლის ხონის რაიონთან დაკავშირებას ის გარემოება ართულებს რომ უგზოობის გამო საზოგადოებრივი ტრანსპორტი კვირაში მხოლოდ ორი დღე 4 შაბათსა და კვირას მუშაობს კვირის სხვა დღეებში ადგილობრივებს საკუთარი ან დაქირავებული ტრანსპორტით უხდებათ გადაადგილება რაც დასაქმების მსურველს ამ და სხვა სოციალური პრობლემის გადაჭრის შესაძლებლობას უზღუდავს ამჟამად სოფლის მოსახლეობის ძირითადი საქმიანობა მიწათმოქმედება და მესაქონლეობა მძიმე პირობების გამო ახალგაზრდებმა სოფლიდან წასვლა დაიწყეს ვირაშ მუშაობ ორი დღე მარტო და ახლა არ ალბათ აძიება ვერც ორი დღე მუშაობ უკვე გამეცალა ხალხი არ არის თანაც მანქანები ყავს ყველას აგერ კერძო მანქანები ყავენ და ტრანსპორტი აუცილებლად გჭირდება დღეში ერთხელ მაინც და თუ ერთხელაც არ იქნება ის კვირაში სამი რეისი მაინც უნდა ხომ უნდა იყოს ორ შაბათს ოთხ შაბათს კვირას იქნება თუ რაღაცა სწავლის პერიოდში რომ შეუწყოს ახალგაზრდობას ხელი და არ დაიცალოს ჩვენი სოფელი. კვირაში არის ორი დღე, ეს არის თავისთავად კვირა დღე და ოთხ შაბათი დღე. მაშინაც კიდევ არ ყავს თავისთავად ჩვენს მძღოლს გზავრები. ზოგი წამოვიდა და ვინ იქნება სოფელში არავინ არა დარჩენილი, თავისთავად როცა არ არის ტრანსპორტო ვერ მოძრაობს, ვინ გაჩერდება? დადის მარტო ჩარიელი მარშრუტკა. მოწყვეტილი ვარ რაიონს. იგი ძიმოთ ხშაბაც და კვირასაც უჭირს ტრანსპორტს ამასვლა. სოფელს ბაზრობის დღეებში ოთხ შაბათს და კვირას გულისხმობ ემსახურება სამარშრუტო ტაქსი და მეტნაკლებად ეს პრობლემა ტრანსპორტირების ხრივ პრობლემას არ წარმოადგენს და ამ მომენტისათვის სავსებით დამაკმაყოფილებელია ეს კვირაში ორი დღე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ სოფელი ახალბედისეული საშუალოზე პატარა სოფელი არის და აი ყოველდღიურად ფაქტობრივად ასე რომ ვთქვათ ვერ დაიტვირთება ეს სამარშრუტო ტაქსი ადგილობრივები მძიმე ეკონომიკურ და სოციალურ პირობებს გაურბიან სოფლის გამგებლის წარმომადგენელი შალვა ძაგნიძე აღნიშნავს რომ წინა წლებთან შედარებით სოფელში მდგომარეობა გამოსწორდა გასულ წელს სოფლის მხარდაჭერის პროგრამით წყალსადენის სათავე ნაგებობა მოეწყო რომელმაც 50 ოჯახს წყლის პრობლემა მოუხსნა შალვა ძაგნიძის თქმით სოფელში მოიხრეშა შიდა გზები და 2016 წლის პრიორიტეტად კვლავ გზის კეთილმოწყობა რჩება როგორც გამგებლის წარმომადგენელმა აღნიშნა ამბულატორიის არარსებობასთან დაკავშირებით ლაპარაკებები იმერეთის სოციალური სააგენტოს სამსახურთან მიმდინარეობს. ამ მომენტისათვის ის პრობლემატურ საკითხად რჩება. გზის პრობლემა მოგეხსენებათ დიდთოვლობის გამო დაზიანებული არის რამოდენიმე მონაკვეთი სოფელ ახალბედისეულში და რა თქმა უნდა ეს პრობლემა რჩება და თავისთავად ჩვენ გაჩერებას არ ვაპირებთ ამ პრობლემის ირგვლივ და აუცილებლად პრიორიტეტულად გვაქვს დასახული 2016 წელში სოფელ ახალბედისეულში გზის პრობლემის მოგვარება და კეთილ იქნას მოწყებული გზები პრობლემად რჩება ჩვენ დასამწუხაროდ სოფელში ამბულატორიის არ ქონა, ნუ ამ მომენტისათვის ველოდებით შესაბამის რეაგირებას იმერეთის სოციალური სააგენტოს სამსახურიდან. ამბულატორია გვინდა. ძალიან მოწყვეტილი ვართ სოფელი მაგიმას. უნდა ჩამოვიდეთ რაიონში, რაიონიდან მერე უნდა წავიდეთ ნახახულებში. და იქ უნდა ვეძიოთ რა, სად არის ჩვენი ის. ხო, დაგხვდება თუ არა კიდო ადგილზე ექიმი. ჩვენი ექტანი იქნება თუ ვიღაცა? უნდა ელოდო.
Муниципалитетис адгилобрив хелисуфлебас сопели дахмарებას თხოვს. Адгилобრივები ამბობენ, რომ გზის მოხრეშვა ფულის წყალში გადაყრა გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის ილია უფარაძის თქმით, ხონი ახალბედისეული გელავერი ძეძილეთის 19 კილომეტრიანი გზის მონაკვეთის მშენებლობა საავტომობილო გზების დეპარტამენტის პრეროგატივაა. ეს გზა მუნიციპალიტეტის ბალანსზე არ ირიცხება და მათ შეკეთების ვალდებულება არ აქვთ. Ეს არის შიდა სახელმწიფოებრივი გზა და არის თვითონ საგზაო დეპარტამენტის ბალანსზე. ხო, რა შეეხება ხა ჩვენი ძალებით ამ გზას გზის მოპირკეთებასთან დაკავშირებით, ჩვენ სოფლის ხარდაჭერის პროგრამით, რაც არის მიზერული ხარჯებით, ჩვენ მოახდინეთ იგივე წელს ახლა ამ პროგრამით თხილარაში გზის მოხრეშვები, ადგილობრივი კარიერის ისინი გამოვიყენეთ და როგორც ასეთი გზა, ეხა გაუვალი გზა არ არის, მოხრეშილი გზა და რა შეეხება ასფალტობეტონის საფარის მოწყობა, ჩვენ რამოდენიმეჯერ დავაყენეთ საკითხი, თითქმის ყოველ წელს ვაყენებ საკითხს საგზაო დეპარტამენტის წინაშე, რომ მოხდეს ამ გზის ასფალტობეტონის საფარის მოწყობა. სოფელში გასულ წელს ახალი ბაგაბაღი გაიხსნა, თუმცა როგორც ირკვევა, თუ რაიონის ცენტრთან დამაკავშირებელი გზის საფარის მშენებლობა ვერც 2016 წელს ვერ მოხერხდა, ამ შენობასაც იგივე ბედიელის, რაც სხვა უფუნქციოდ დარჩენილ შენობებს. უფუნქციოდ დარჩენილი სოფლის დატოვებას კი მოსახლეობა კვლავ გააგრძელებს.